ხო, თან სხვათა შორის აგერ. ხო. ამას ეტყობა და ამას არა იმდენად პატარა არის. 440-ია წერია იქ ამეებზე. მაგას არ აწერია წესით. ამას უბრალოდ არ ჩანს. იმდენად. ხო, ეხა ის რო არა, ამასაც აწერია. აწერია? ხო. 440. პატარა შედარება რო გავაკეთოთ ამისი ამასთან, ამ ბილიკით. ხო. რა ხდება ეხლა? ეს არის ქარხნულად გამოშვებული. ხო. რომელიც კომპანიამ გამოუშვა და პირველი განსხვავება. კადრებშიც ნახავთ. უკანა მხარე. აა, უკანა ფარები, ხო. ესანაირი აქვს. ესეც რო ეცე მოვატრიალებ. აი ამის უკანა მხარე. ეს არა, კინოში ეგეთი უკანა მხარე არ არის, რატომღაც რეველმა გადაწყვიტა, რომ ესე უნდა გააკეთოს. ხო. ამას ვერ შეცვლით, აწყობა თუ გინდათ, ესე უნდა აწყობთ. აი და სინამდვილეში უკანა მხარე უნდა იყოს აი ეგეთი, რაც ამ მანქანაზეა. ხო. ეგ განსხვავება არის და ოქროსფერ ზოლებშია განსხვავება. სინამდვილეში ესეთი ზოლები აქვს. ხო. ნუ ეს ჩვენი ბრალი არ არის, იმიტომ რომ ესეთი მოყვებოდა რეველს და ხო, ესე რომ ჩემი მოგონილი ნამდვილად არ არის. ესე ავაწყობ. ანუ მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ დაგვემსგავსებინა კინოს მანქანას. და მგონი გამოვიდა რა. ხო, ნუ აი აგერ არის ორივე ავტომობილი ერთად ალაგია. ორი განსხვავება. თქვენთვის მოგვინდია კომენტარებში დაგვიწერეთ, გვანან თუ არა ერთმანეთს ეს ორი ავტომობილი.